ადამიანის ასში ათკოცნულ კვასკავს ოსიკ დაეცემა საიდანაც გატკორცნეს სადარმა დარაბედის წერის ეტონა რა არ გადამხდა თავს ევროპაში ოს მაინც აკვარ ჩემ საყვარულს აცხებდა ცირონია მამა თარაშ შენ გენაცალი შენი ჭირი ჩამოდი ხო ვერ ისე შენს ნახვას დამშვიდა თარაშ შვილო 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 ხნა ხელს უნდა გეჭიროს ტახტასთან. რა გასწავლეს იმ შეწითალ კავალერიაში? აგორი ორივე ხელით უნდა გეჭიროს ასე გასწავლეს. ყველი სიცილი ჩავატავ. მოიცა. ეგრო მოკლა მამაც უნდა მიაყოლო და იმას რა სერჩი. დროზე თუ არ მოუღეთ ბოლო კოლექტივი არ აკვდება იცოდე. მარტო შეგხვდება და მერე მოვულით. ეგეც ლეგიონში გასწავლეს, ტალახებში ეტარე ახლად ნახედი ცხენიო. გავთვალოთ ცხენები თუ გინდა. შევეჩვევი. იქნებ მარულაზე მომიხდა სამცხენზე ჯდო. ამაგამ ხაჯი ვერ გავა ენგურს. დავალ. არც ფონი ჩანს სადმე. აბშუმა. ასას. გასატრობდი სუსელიებთან. გულაგებთან ვინოს არ დავლევო. ბეშმაკი შეგიჭდა. არ დავლევ თქვი და მორჩა. მე ხაჯი ვერ შეგდეხთ. ხის კონში გავლებული ღედივით მოკლილი ენა მოუწია ღმერთს თქვენთვის. ღმერთს ჩვენთვის არაფერი მოუწია დედრა. თუ შეგარწმინა ღმერთმაც და ეშმაკმაც. ბორანი თუ მუშაობს მახარია. ბორანმა მოგცა მაჩი. იდევდი თან გაუძლი. ისედაც გავახცევთ. დაცდა ჯობებს ხმაჩვილო ასე სადგეჩქარება. ზუგდიც მივალთ მარულაზე. მარულაზე კი? მე რაიკომის დავალებას ვასრულებ. აფხაზ ხენოსნებს მიუძღვი. შენი გაძღოლის რა მეთქოს მე? ენგურმა თვალის აქცევა იცის. სახეზე ჩამოიფარე. აქეთობას გამომიდა. არადა შენი ჭირიც წავიდა. ვიცი რატომაც მიგეჩქარება ზუგდიც. შერვაში ის ხალის გადაგდება ხელს არ მოგცემ სიცოდე. აქ მარჯა.
დია, დია, ამას ისხედავ, რა დილა გამითენდა, ქრისტე აღსდგა, ქრისტე აღსდგა, შურიგე, ქრისტე აღსდგა. ჭეშმარიტად, ლუკაია, ჭეშმარიტად. სამა ფიროსკან. როგორ ახარ, ლუკაია? ვარ, შურიგე, ღთისა და თქვენი შეწევნით, რა ვიქნებით ამ ურჯულოების ხელში. ამას აქ რა უნდა, ლუკაია? დღევანდელი დღის მადლი გაუწყლეს არემ ბალანს. მილიცია მოგვაყენა ტარზე. ხვალისათვის გჭირდებაო ეგ როიალი კლუბში. არვანი მინღა? ვინა, შურიგე და? აქაური ბოლშევიკების უფროსია. დასწევლოს მერთმა მისი ფესლი და ჯილაბი. შემი გერმანელის ძალი ფრაუ კაროლინა. გამარჯობა. თარა შემყარი. სასიამოვნოა. ბატონი თარა შემყარი. თამარ ჰატნირ ჰილ ფონ ინენერცეილ. პირკლი? მაპატიტ мама მეძახის. დაი. ვინ უკრავ? ტარაშე მხარი ჩამოვიდა მამა ბატონი. ენგურზე ბორანი არ იქნებოდა ალბათ. ოჩემ ჩირის მატარებელს ჩამოყოლი. ხომ არაფერ იქნებოდ მამა ბატონი? არაფერ. წათ. თამარ. ფანჯარა მეხო. ეტი ბრძანდები ხერემყა. არა, მე მხოლოდ ჩემი ხალხის სიყვარული მომძრავებს. ამიტომაც მივსდევ ყოველი სიტყვის ფესვს. მაგრამ საბოლოო ხელში არაფერი ნიჩება. დია, დია. ქრისტიანსგა შურიგე, ქრისტიანსგა. ჩემენტე ჩამახერია, ჩემენტე. ქრისტიანსგა შურიგე. გამარჯობა, ლუკაია. ეი, ვარა. უგაიას გაღებ. ცხენები დააბინა. რა ხელა გაზდილა ეს ბიჭი? როდისაა დაბადებული? ენგური რომ გადავიდა იმ წელიწად. ჩემი ეშინი. კიდევ ვანს მხარს იმ რაიკონ სახითა ტარტაროს ჯულითა ბარბაროს ჩალმას. დამეღუპა შვილი მომო. ყველას კოლექტივში შერეკვას ვიპირებს. აღარ უნდა ჩემი და შენი. დარბები იმუქრებიან თურმე არზაყანს მოუკლავთ და კოლექტივი აქვს დებოლო. გული მდგება მომო. შვილია მაინც. მერტი მოწყალია ჩემო კაცო. თათია, აი ეს. რამ ხელა გაზდილა თქვენი შვილი შვილი მომო. ბატონი კაც. გამარჯობათ ბატონო კაც. ხმება თქვენი თავი მიცოცხლოს. როგორ გძანდება ბატონი ხერიფსი? არ ვიცი. შინ არ გახლავთ ბატონი ხერიფსი. დია, ხან თბილისშია, ხან ოქუმში და ზუგდიდში. ძალიან ბევრი ყავს საწყალი პაციენტი. სახლი არა?
მე არა. თამარი შინა ალუგაი, შინ გახლავს. სათანჯოსკენ გაასეინა თარაშემ ხვალ. როგორა თარაშ? თვალი უკეთეს რას ნახავს შურიგე? კიდევ ცემს ნახუცარი ლუკაი, ა? მე ცემს, შენ ხომ არა? მამისათა და ძისათა და სულისაც მინდისათა ამი. ქრისტე ავს გამდრეთი სიგდილითა სიგდილისა და მგურნე გასაფლავემ შინათა ცხოვრების მინიჭებელი ავგა ქრისტემ დრეთი სიგდილითა სიგდილისა და მგურნე გასაფლავემ შინათა ცხოვრების მინიჭებელი ქრისტე ავგამ დრეთი სიგდილითა სიგდილისა და მგურნე გასაფლავემ შინათა ცხოვრების მინიჭებელი ქრისტე აღსდგა, ქრისტე აღსდგა, ქრისტე აღსდგა, მოდი შილა შენგენაც. აა, შეუდგეთ საქმეს, მე დაგისხავთ, ჩემო ბატონო. ახლა აქტირება განაცით, ნება მომეცით. მადლობთ. ო, ფასკა მოგიტანე, ფასკა. აბა მომეხმარე. აბა, დარდინ. თამადოს მოგილაცა. მე რაშუაში ვარ, ბატონო დარიელ. არა, დარდინ. მე ხომ არ უნდა. მე ძალიან. დარდინ. რაზიზა, რაზიზა. ხალპატიშიდელს, ბატონებო. ამ სასმისით, ნება მომეცით. შემოგთავაზოთ мама დარიელის სადღეგრძელო. ბატონო დარიელ, პირველ ყოვლისა მე მინდა ხაზი გავუსვა. მეორე ხალხი ხართ ქართველები. ისაბაც ბატონი კაც ისეთი თვალით გიყურებთ, ჰერემ ხართ, თქოს мама თქვენი იყოს. და შერვაში мама და გამზრდელივის გაუკვია ჩვენში კეთილობ რა. სირცხვილის სამღვდელოების იმ პირებს თვითონ ახალბატონ ჩვენ ამ თამადის შემხედვარე შივრები დაგჭირდა. ვერ შეძლეს ქრისტეს. იცით ჰერემ ხარ. ხუთი წელია რაც შერვაში ძეების რძალივა და თქვენს ნეჩვეულებებს მაინც ვერ შევეჩვიე. არსადამდენი სტუმარი არიციან რამდენიც თქვენში. არსადამდენ დროს არანდომებენ ჭამასა და ლაპარაკს. სახითა და ჟესტიკულაციითაც კი ერთმანეთს გავხართ. ყველანი ხელით ეხებით საჭმელს. ჩვენ ერთმანეთს ვგავარდა, ამით ვამაყობთ კიდეც. ვინც გამოცულა ის გადაგვარებულა ადრე თუ გვია. ხოლო რაც შეეხება ჩანგალს, ჩვენ მანამდე ვჯამთ ხელით, ვიდრე ჩვენს ქარხნებში დამზადებული ჩანგლები არ გვაქვს. Il y a des accidents dans les bons familles. Oh, c'est vrai. C'est vrai. Oui, madame. აი, აი, ამათი მედიჩები იმპერიიქნა. ჰერემ ხარ? თამარმა გამაცნო თქვენი ძიძიშვილი. შესანიშნავი ყმაწვილია. მე მისი სახელის გამოთქმა ძალიან მეძნელებ. არზაყანი. არზაყანი, დიახ. არზაყანი. გმადლობთ. იმ ყმაწვილს ნათელი გონება აქვს. მან შესანიშნავად იცის რა უნდა. და ის მიღწევა შეუძლია. ეს კი მამაკაცისთვის ბევრს ნიშნავს. ძალიან ბევრს. ასე არ არის? დიაღაზი. თქვენ მართალი ხართ კეთილი ხრაო. თქვენ გადაგზელებთ ბატონო თარაშ. ბრძანდებოდეთ, ბრძანდებოდეთ. ჩვენში ბევრი როდია თქვენისანა ინტელიგენტი, ფრიად განათლებული და როგორც იტყვიან, ტალანტიანი ვაშკაცი. გარდა ამისა ჩვენს დროშიც კარგად გიჭირავთ თავი. ბოლშევიკებს უყვართ. პირდაპირი და უანგარო რაინშტაინს ამელაძუა ვის უყვართ ნედავი. თქვენ ისეთი გვარის ბრძანდებით, რომ ღრმა თავარ დარწმუნებული ჩვენ სამშობლოს ბევრამეში გამოადგებით. მიშველეთ, მომკლეს, მიღუბებით, მიღუბებით. აა,
ანტირელიგიურ პროცესიას გადაყრია. ღმერთ რაღაც ერთიან, რა უნდათ ღმერთისაგან? რა უნდა? აფია ღმერთს რად გააჩინა? ა? ასე უგუღმართათ ეს ყველა. დანებო ერთი სუტა. მაპაკეთ. არზაკა. გაგების ნახელავი ვიჩიებს მომიწე ვიჩიებს მიჭნა ყოველ ვიჩიყო მაგრამ აღარ მიხოთ თავს ალე მიჭნები აღარ იქნება კეთილი ბატონო დიდია ისე ჩემი და ჩემი უდეს მაგათეს შვიდი მეჯინიბეს შვიცავორ მოსასე და ოქროს უნაგირი თავალმასიანი ლაგამავზინდი ვერცხლისა ნალები რვალისა იეტლის ხიმქოველი შვიცა ყარსაზეც ისასა და მიიღე ცხერბლი ესე და გვამცნე ხვედრი ჩვენი დღემდე ვერ ამიხსნი ეს მისტერი მისი საიდუმლო მარტო ლუგაიამიცის და მასთან ერთად დაიმარხება ალბათ გაცხენების რიტუალი ძველ კოლხეთში თვალწდები მომავლის წინასწარ მეტყოლებას გულისხმობდა. მარულაზე ფრთხილად უნდა ვიყო, ეგენი ტყუილად არ იქნებიან ჩამოსულები. კონჯი? კონჯი, ეს ვანჯია და სხვები. მაგათ კი მოულიდით აქამდე არლანი რომ არ უჭერდეს მხარს. კაცს რამხელა თანამდებობა უჭირავს და ნახე რა შვება. კოლექტივიზაცია ძალით, სიმინდის დამზადება ძალით. გადარია ხალხი და ისა. გადგენილება რომ გადმოგზავნეს. რა თქინდა მე? რამდენი ხანია გადმოგზავნეს და ეგერ უდია უჯრაში. რა ქვია იმას ჯოგიასბის? რომელი ჯოგიას? ქურდიანის. ჩვევე. ო, ჩვევე. ერთი გამაგები არა საპირებენ. ამას რა უნდა? შერვაშიძეების არა? კი, შერვაშიძეებისა. არლანის ბრძანებით გადმოიტანეს. კრების შემდეგ კონცერტის გამართვას აპირებს. ვინ უნდა დაუკრას მე? რა ვიცი, თვითონ დაუკრავს ალბათ. კარგად ყოფილა ჩვენი საქმე. ჩემსავით ყველა თუ ჩივი მელანქოლიას მისაუს და გიხაროდეს ამ მოლზე სიარული ამ ზის ღრუბლების სათანჯო სიხის სქერა ის მიხარია ყველაზე მეტად შენს გვერდით რომ მოვდივარ ამ შვენიერ მიწაზე შენს მხლებს შენს თვალებს რომ შერცქერი თამარ
დროში ცხენოსანთა თითოეულ რაზმს დადიანი და შერვაშიძე მიუძღოდა. ემხვარი და ლიპარტიანი თავკაცო. ხლა, ხლა ფიფიას მალაზონიას და ესვანჯიას მოჰყავთ ცხენის და ცხენის ამალა. ეხ, რა მახარია ვის დარჩა ბურთი და მოედანი. დაგვილი ვაწილო. ყარსა მარულაზე ვარ. მარულაზე. სხემა უნდა იგრბინოს. შენ ხომ არა. ისე ცხენი ხომ გაჩუქეს. კარგი ცხენი ჩეკაში. ოვაშ კაცოდ კარგი ცხენი ვინ თქვა? მერე როდის გახდით ზომბაიები ვაშკაცები? უსი ჯორ! ყველაფერზე ჯიქურმის ლაბარი. ცოტა შორიდან უნდა უყურო ამ ცხოვრებას. ჩვენ დროში განზადგომა ვერაფერი ვაშკაცობაა. კარგეც კინას. ნამეტანი ამრიეს ამ ძაღთა პირებმა. მოკლავს. მოკლავს ამ ცხენს ეს მომაძახი. კარგი ცხენი. მიწახკომის ცხენსა შენიდან ჩამოიყვანეს მარულას. მალე ჩვენს გეყოლება ახალი ჯიში სულაყები. ძაბლი თუ ნახეთ არაში. ვერ მოვასწრე. შერვაშიძეებთან ყოფილხარ ლუკაიემ მითხრა. შენს გალოდა. ვიცი. ვიცი, მაგრამ ნახუც არის გაძლება არ გინდა. ვადოვილა ცხენი წია. ეთყობა დიდ მარულას აპირებთ. ო, ვაპირებთ. მარულა რომ მარულა, იქაც უნდა ვაჯობოთ სხვებს. თამარ წავსულიყავით ძაბლისთან. თამარიც იქ იქნება. Oh,
ყველი ხართ. გვიანი ალბათ мама ივანზე დგას და მიწვის. ისე თქვენთან ყოფნას რაჯობს, მაგრამ უნდა წავით. მე უნდა წავიდე. მამის სული და მამის ცაფაკიძე. უსად? სადი? ასე მოკლეზე მოვიდეთ. აქ ემბავდი მაგინდა. یوم یه غرب پتان حتی ها یو خدا ایخانه سخیل مامی سخیل هبل جوه بزر یوم یه پتان ایخانه نمدنیه جوه به ارموت شکومنلیه سوتا اکو میشه زلبو لبیسا سخونه چیمتا قودا نوک ایرمیت ایب چیمتا هرچی تخم قودا مه بیسی تاگر دواب اگه პავლე ხარები გაიყვანე. ხო, კარგი, კარგი. ანჯაჟა, გამარჯობა. როგორ მიდის საქმე? 40-მდე ავიდა. ჯერჯერობით ფეხს ითრევენ, მაგრამ საწყალ ხალხს ჩვენს იქით გზა არა. ცხენსაშენ ცხენებს კვირდება, ხარებიც გვეყოლება და ტრაქტორებით. საცხენე ტრასაზე რამდენიმე კაცი მჭირდება. უჩა, საწყობიდან წავახმაროთ ხალხი. კარგი, ბარნიჩები წამოიღე. გასაგები. აგერ ვარ არზაყან 51 ზომბაების ოჯახი იქნება ჯონდო მე რე мама შენ თან ახმა არზაყან მე ვიცოდე და მომაჩემო იცით რა ამხანაგებო თავი არ უნდა დაგვავიწყდეს კოლმეურნეობის შემოღება ყველგან ერთნაირი წარმატებით როდი ხდება ამხანაგი ჩიჩუა მართალია ჩვენ მეტი წინდა ხედულობა გმართებს. შემოდი არზაყა. ცხენსაშენის ხალხს თავდე თორ და ადექი სიარაფერი გამოდის. გამარჯობა. სარბენი ბილიკი როგორია? მოხნულიცაა და მოტკებრილიც. ცხენსადგომიც მოახუთ ჩაბადეთ. ცისქვეშე ყარენ განხუთქული ცხენები. ბიჭებიც უნდა გააფრთხილოს ახვალიოთ არზაყა. ვინოს ნუ მიეძალებიან. მარულა იმიტომ გვინდა რომ ჩვენს ხალხს კოლმეურნეობის ძლიერება ვაჩვენოთ მარტო გასართობად, როდი მართავთ დოხს. შერა სიტყვი, არზაყან. მართალია გასართობად ვისცალე. ჩემი აზრით ამხანაგის შამათავა სამდე მართალია, როცა ამბობს რომ კოლექტივი როგორც ყველაფერი ახალი, ყველა ერთნაირად არ უჯდება ჭუაში. არ უჯდება. რასაც ათასწლობით შეჩვევია ხალხი ერთი ხელის დაკვრით ვერ გადააჩვევს. ცხენოსნობის ამბავიც ასეა. არემბარლანი განჯაფაქიძეს ისიდება. ნაჩქარევად გაკეთებულია, არაფერი არ ვარ გამოგახსენებ.
მარულა ბრძოლა. ხო, ქორწილი. მარული და აშკარა ბრძოლა. წაუსმინო ბარი. ბრძოლაში კი ტაქტიკა ამ თავარი. ამიტომ ამხანაგებო ნურც მწვაც დამწოლთ და ნურც შამპურს. მანძილი ინგლისურის მიხედვით განსაზღვროთ. 3000 მეტრი. ხოლო აფხაზებს და ოდიშარებსაც მივსვეთ უფლება თამიან თინებით შეარჩიონ ხედრები. ზოგიერთი ადათ წესის დავტოვოთ. ცხენისა და ჟოგეის გამხნევებას შეზახილებით, მათრახის ტყლაშუნით, თოფის როლით, ხიჟინით. რასაც სხვათა შორის გულის შეხურებას ეძახიან. დავამთავრეთ თათბირი. ამდენი ვინმე რამე სიტყვის, ყველაფერი კი არ უნდა დაიჯეროთ. მართალია, ასიადვით გამოსაცხადებელია სრული კოლექტივიზაცია. აბა, მომკავშირლებით რასის გაყოლებაზე დააყენე გუჩან. ყველაფერს თვალყური ადევნო. ჩვენ მიწებით საუზომავთ არძაყარის ბძალებს. წასვაჭრე მამ სორტლია. აბა ნახოთ, მოდი, მოდია. უშე თათაროში. ო, ეს ჩენი ბებერი რა შევა. ე, რა უშე. აა, ეს ხენი წყალში ნადგომი არ უნდა იყოს, ეს არგე კადრება შემახა. ამას კიდევ აგეთ ტახტა მაღლა ადგას, გაგიჭირდება ჩენება და უდაბლო უნდა. ბანჯგერობა პატანსკუა. ო, ჩემს ძირფას ჯოგიას გამომარჯეს, მუჭორეკ ჯოგია. ბადლავ, თუ დაბიჭირს ბანჯყალე ბანჯგერობა. საკაი კაცები შემოსულია ფალკურია და. ჰეი, არზადან აქეთ, აქეთ. არი? აბა შენი ძიარზაყან სიცხული არ გვაჭამო ინგირგა დაღმელებს. შეიძლება ეს წენი ვიცი. ჩიპირში სწფებში ყაჩაღების მეტეორი შემომაკდა ამ ცხენის მოტორში. ჯილდოთ მომწეს არამე. იგი დასა мама შენი მაგ ყაჩაღებთან ძმაკაცობდა ერთ დროს. ცხენები გადმოყავდა ჩერკეზეთიდან. როგორიც ხდება დრო. მამა შენი ძიარზაყან. ვალ შეერავის დაურჩებით ძიაგონჩი. და შენ უნდა იდე მაქსიმოზე და მე ფეხით დავძუნძულებდე. ლომკაცია, ბატონო. როგორმე თბილისიდან ჩამოყანე ცხენზე თარა შემხარი უნდა შევსვათ. თუ ინგლისური დოღი გადაწყდა ნახოთ რა შეუძლიათ მაგს ხმორთლიანებს. დღეს ჩემი დღეა, ჯერ კიდევ ჩემი დღეა. მიდი, აბა ჰე. გამოდი. რა შეგორმე თუ არ მიგი ეს რაზგავს ეს ბედური, ალბათ გალერებისა. დილით 30 ღილი. ღმერთო რა მოთმინება უნდა კონდეს ამ ღილების შემკრელს. წელი მისია ნამდვილად. დაგვიანე სირცხვილი, სირცხვილი მოგეწრა თაკ. არა მახარია რა, პატის ფტის გარეშე არაფერი გამო. აუყურე, ისე ცხნებული დედა შენი შვილმა კი უნდა იცოდეს ეს. რა ჩემი საქმე იყო ჩოხიშაცმა და მარულაში მონაწილეობა ზეგვანჭი. აა. ემხარი ხომ ხარ, მახარია. ჰე. აბა ვის გინდა დარჩეს მარულა, აშხვაცავებს ფიფიებს და ზვამბაიებს? ერე. მარტო ემხარობა კმა რა. ერთი ეს გამაგებინე მახარია. ვინასწავლა არწივს ფრენა. ანდა ვის უნახავს ორაგულს სურვის გაგვეთილებს აძლევდეთ. აბა შენით ცხენზე ბედანი არ ჩამოგეჩაჭოს მახარი. ბედანი რაღაა ზეგვანი? უი, ხმერტო მომგალი. ბედანი არის ის რა არის? ბედანი ჩოხის ნაწილია მახარია. აგერ უყურეა ბეჭიდან წელამდე. აგერ, ო. ასე. ო? შეიძლება? კი ბატონო. ნახეთ თამარ. ერამ ხუთია, ერამ ხუთი. ძალიან გავწევ გიძამის. ახლა ნამდვილია.
ცხენი ყავს არბა ამს. ჩვენი ერთხენზე ზის თარაშიც. ცხენი რაწულო ბაბა. ლაშები არ აკმინო. აღვირი მოკლედ გეჭიროს. დანი წინ კონდეს გადახრილი. აბა თქვენ იცით. იგებ დაგეთმოდოღი აზაღა. დაუთ ვოტრავ. საპები გაგიხდა პრიზი ამ ხარს. კარგი ცხენი ყავს არზაყანს. კარგი ცხენს კარგი ვაშკაცი უნდა ახალი. მერე ცუდი ვაშკაცი არზაყან. მაგისთან ვაშკაცები მტყავლობით გამიყიდი. რატომ არ მონაწილეობდით ტოხში? მე. ვიცოდი თუ ასე გიყვარდა ცხენზე ძლო. მოგწონს ხი ცხენი? ძალიან.
მაჩაგუეშ მას გამოვარჩი საშემოდ. თბილის მოდი ხარ მართ? ო ვაპირებ. კარგია, თარაშიც მოდის, ბარემ ყველა ერთად წავალ. ჩანს ევროპაში დიდ ყურადღებას უთმობდი ცხენოსნობას. უფრო სიყვარულს. თუმცა ცხენოსნობა იყო ჩემთვის უცხო. ჯერა, ჰერემ ხარ. გავგვიანდი. ოჰ. ქალებო, როგორ გიხდება ცხენზე ჯდომა? თამარ, შენზე ამბობენ? არზაყანის დანიშნულიაო, მართალია? რას არის? არ მომჭრა გოგო თავი. არზაყანი ჩალმაზის კაცია, ჩალმაზი კიდევ სხვისი კაცი. კაცის კაცი რა გაიქნება? არ გამიმწა როგორ ვეისადაც გამწარებული სიბერე. ფაქიცის ოჯახში ფრთხილად უნდა ვიყოთ. რაზე ამბობ? გვანჯი რამეს გვიხიმანდრებს. გავიგე ასე უბრძანებია, ისეთი ხორწილი შევარცხინე, ერთი ორი კაცი რომ არ მოკვდესო. ისე შენია მაგათი. შენზე ამბობენ, შერვაშიძის ქალი უყვარსო, მართალია? მერე რა ასე ცნობი? არაფერი ისე გეკითხება. მე არაბიაც წერცა ვარ, მაგრამ კი არ ვძულს. გითხე მართალია თუ არა? რა ეშმაკი დაემართ? რა ვიცი, გამიჩერდა. ის გასახარის აკავჭურს, სინჯოთ ერთი ჩალვას. ხედავ ამათ ეშმაკობას მხარი, გამიჩერი აგერა და არიშველიები. იციან მერე ხალხი დასცინებს ტრაქტორს. ნახოთ ერთი რას იზამენ, ნახოთ. Види, види. И на там шевцы. რაც ვერასოდა. ადონებო, ამხანაგებო. დღეს ჩემი ოჯახი ბედნიერი. დღეს ჩემს ოჯახს შემოემატა ვაჟიშვილი. ადგილობრივი ხელისუფლების წარმომადგენელი არლან არემბა. ამხანაგმა არლანმა ჩემს საყვარელ სალომესთან ერთად უნდა შექმნას თანამედროვე საბჭოთა ოჯახი. იცოცხლე ჩილებო, იმრავლე და იხარე. 11 ვაჟი და ერთი ძღავი. დიდი ორატორი დადგებოდა ბატონი გვანჯი თავის დროზე რომ ეზრუნოთ. ვერ. თქვენ ვერ ატყობთ როგორი მოწყენილია ახში, ბაიად თამადობა რომ არ ანდეს. ვერ. გმადლობთ არ მინდა. მიირთვით ჩემო ბატონო. ვერ დავლე, ვერ წმედავლე. მიირთვით ბატონო. არა, მადლობთ. ასია ჩმობხოთ, ა? ჟორაო, ამხანაგებო. აქამდე დაგზოგეთ, მაგრამ ახლა კი უნდა დასცალოთ. ფუძის სადღე გძლოა ბატონო, ფუძი. მე გთხოვთ ეგ ყანცი ვაპატიოთ ჩალოს, ა? ბატონო თარეშ, მიერთე. ეს ნდადალიოს?
გმადლობთ მე. ხო, მის ოლს შენეს აუცილებლად უნდა დალიო თამარ, თხოვეთ არის დალიოს, დალიეთ არის. იცოს ვერთ, გავუმარჯოს. არსომს ის ძაღლის შვილი არ ზაღვა. ისეთ სადრებიძელო სიტყვი პირველად ეგენი დალევენ. მერე ხინტკირიას გათამაშებ და შენიცი და შემავაშ კაცობა, წადი ახლაში. ბატონებო, პატივცემულო საზოგადოება, ამ ყანწით მე მინდა შემოგთავაზოთ ერთი მეტად ძვირფასი სადრებიძელო. ეს სტალინს გაუმარჯოს სამხანაგებო. მართლაც უბადლო ადამიანი. დიდზე დიდ კაც. მეტი აღარ შემიძლია დედის სულს გეფიცება. ალიე, უკვე. მიირჩით ბატონო, გთხოვთ. გთხოვთ. მაბატი, შემიძლია. ბედა ვარდალია, შემოძიძე შუნა საბაზა. ხომარ გავისერი. აღარ შემიძლია. აღარ ისიტანას ბატონო, ბატონის ასულა ძალიან ხო ჩემს. არა, შემიძლია, ძალიან ხო შემიძლია. თამარ. თამარ, გუდიში თარაში. დედა შენი ჯახანას ის გაფიცებულა იცე. მოდი გინდა. ასე. გაგვეულო ცოტა. დედისია მომდა. მიხვიეთ თვალები. აბატონ. თვალახეული უფრო შესახედავი იქნება, ჯოტო. არზაბან შენი ჭირიმე ნუიზა. ამიხვიეთ თვალები. აუხვიეთ თვალები. თეთრი ყაბალახი თვალისახობა შეიძლება მთა. მიდი. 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 ეპიცო.
გესმის? მესმის. თუ გესმის, სასერბო ჩამოხსენი ზარები. ჩქარა. სამომავალი. რომე ხავე. წელი ციხავ ხავწლიო სიცოცხლე. ოხ მერტო. სათანხმერტი. ვის ახსოვს? ვის უყვარს ბეჩავი ლუკაია? არა. არავის მეწერსაც წაუღია ჩემი წილიმიწის დაჭერი და ემხო სადამიცა ჩემი ცოდვით. რა ხდება აქ? ე, გაიწიეთ! გაიწიეთ მეთქი! თავიჯერ მომზარებს დამხობა. გავეცხოვა ცხოვრება სჭირდება მსხოვებას. ყველა დროს თავის კანონები აქვს. აბა, შენ გინდა შენს ჭკუას აყვა, ხომ? მე გირჩევ ხოლოს. მერე თავზე დაგომხოს ეს ზღვასევით ოჯახი, ხომ? კოლექტივი დასაქცევად არავის მოგონია დაბრა. ერე იმათ ვიჩიებსა და მალაზონიებს გაუყვეს ნაწოლნადაგი სახლკარი. მოძრავი და უძრავი. ხანა და საქონელი, ხომ? ასე ეჯებაჭ. ახლა ვიჩიების და მალაზონიების დრო. იმათია სახნავიც და სათესიც. სულ ერთია დროს უკუღმა ვერავინ შეებრუნებს დადრა. და შენთვისაც ასე ეჯებებს. სიტყვასაც მიბრუნებ და ნიშანსაც მიგებ, რა? დამშვიდდი ბატონო. დამშვიდდე? მალე სახლკასაც გაგიყობს. მერე ნახე შენი შავი დღე. გადი ჩემი სახლიდან. ცხემსეთ კოლექტივის ძალები, იცოდეთ? ნემსაც არ გაგატანთ აქედან. დაუჯმე ნანა მოხუ. აუ, თბილისში დაგეც. თატარი ჩემი არძაღანი, მერდო. რაღა ორშაბათს აიჩემე წასვლა, ნან. ნუ გეშინია, ნან. ორშაბათს რაჭკო აქვს? ცუდად მაქვს დაცვილი შურიკე. დარჩი ზეგამდე, შენ შემოგებლოს. ნუ ვიდარდებ, ნან, მე არაფერი მიჭირს. გიწოდებოდეს мама. მაინც შენს გიმოჭირავს თვალი. უთხარი ფიფიას ბიჭი მოიყვანს არაბიას. აბა, კარგად იყავი. ნახვამდის. მეც რომ გავარდეს ჩემ ბიჭს. ჩვენ ახლა ამ მატარებელში ჩავჯდები. არზაყანი არ ჩანს. არ შეიძლება რომ არ მოვიდეს, მოვა. გამარჯობა გამარჯობა გულო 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 გულო
ჩემი გამცილებლები რა დარჩანან? მოვლენ ალბათ. ვის ველოდებით? რატომ არ აღზარდეს ველოდები ჩარდინ ბატონო? ო, მართლა, იქნებ. გულუ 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 მოგზადით. ვარდიდა მიყვარხარ სუმუდამ მიყვარები სურდა შენისკები დამხუჭოდა თვალე აი ამ ჭიქით ჩვენს თათიას გაუმარჯოს სურდა შენის ხელები დამხუჭოდა თვალე კარგი ასეთი ვაგული კონდეს და მთელი მსოფლიო მოიარო Это рабоем суплес мугаш. Кадам попасе тараш ქვეყანა სახილველადა გაჩენილი. ადამიანი არ უნდა მოწყდეს საკუთარ ფესვებს. თათია ჭირვებულობს. შევიდეთ ჩემთან. სანამ დაიძინე. ცარიცი რა გვინდა თბილისი. როგორც რა გვინდა. მე ვისწავლე. შენი მუშა. ერთი რა მაშინებს. რა გაშინებს. აი თუ შენ თავი წამართხეს ქალაქმა. რატომ უნდა წაგართოს? რა დამბოფასე მისო უსტა? არ ვიცი. რატომღაც შენი დაგარგვის შიში ამიგვიადა. ანუ მართლაც აურაცხელი სიმდიდრე დაუტოვა თქვენს ქვეყანას ჰერე მხარ. ადგილად ითქმის კეთილო ხრავ. ძალში გამდები ქრისტეს შურის სიდო. როცა ევროპელები წმინდანების ძვლებით ვაჭრობდნენ.
ჩვენ მცირე აზიაში ვიბრძოდით ქრისტიანობის სახელით. ნახეთ საქართველოს აღმოსავლეთი და სამხრეთი. ნასახლარები და ტაძრების ნანგრევები გადარჩენ მხოლოდ. შველას ვითხოვდით, მაგრამ ფაქტები და ლეები ფარისეულები ეპისე შეგდებ. ამიტომ აღარ მწამს ამ ქვეყნად აღარც მერტი და აღარც ისტორიის სამარ. მხოლოდ ის მიყვარს უსაზროდ, რაც წარიდან გამოურიყავს საუკუნეებს. ჯვარიც და ხატებიც რელიგიური სიმბოლო კი არა, ხელოვნების ძეგლად ქცეული ქმნილება ჩემთვის. მოდგენილი მაქვს, როგორი სათნოებით უკეთებია ისინი დიდო ზატებს ქართული ოქრომჭედლობისას. ერთი მუჭა ხალხის ტრაგიკულ ბედსაც და მისი სულის შეუმუშავს სილამაზეს. მუზეუმში ყოფნა ყოველთვის სევდას მგვრის. მეც ისეთი გრძნობა მაქვს, თითქოს სასაფლაოზე ვიყავით. А потом, когда судьи спросили, этот шнурок ему вы подарили, ответила я, вспоминая небо. შენ ალბათ კმაყოფილი ხარ, დაბრუნ. ევროპას ყოფნა ვერაფერი მარგო. თავი ვარტვი. ირანულ, სომხურ, ასურ, ხორვატებს. ალბათ ისევ დაუბრუნდები ოქროს. მოდი მაინც. ჩემო თარაშ. არის გაუმარჯოს. Забыла полона. Так мамунда. Эхла чем ქვეყანაში ვარ, чем ხალხს ახურები. იქ უცხოეთში ხომ გახსოვს? ჩემო თარაშ. ცასა და მიწაშურა ვიყავ გამკიდული, ხან სადვეგდე, ხან სად. გაგმარჯოს. ეხლა ჩაის ფაბრიკის მშენებლობას ვამთავრებ.
ახალიანი საკულარ ხარ? თქვი შეკაცო, საკულა ხარ თუ არა? მე ხალი რა უყავე? ცოლმა მოგაგლიჯა თუ დააგირავე სადმე? ის წავიდა საქმე რომ ნიშანი აღარ უნაგე. ოო, მაშ ხალი ეშმაკსაუღია. აბა მირთით, მირთით, ორემ გაცივდება აფსუსია. მირთით, მე წავა იქით მივხედავ, მე კიდევ გიახლებით. მალო ეს როცო. მოდი ეს უნიშნო და უხალო საქულას გაუმარჯოს. შენზე გავიგე, დიდგვაროვან ქალს ირთავსო. მართალია? რა მეცოლე? რატო? ნეტა სულ არ გავეჩინე მამაჩემს. ნუ სოდავე მხვარ. ბიჭო, ეს ცხოვრება. როგორ გითხრა ახლა? მოწნელია. მოგწონ საქაურობ. რა უშავს? Вспоминаю, да помню, любила, любила. Завиде? კარგათი ყაით. საქულჯან, ძირფასი ხარ, ძირფასი. შემოიერეთ ხოლმე. ფორტეზე მეტი გავიდა, ჯერ არაფერი გაგკეთები. რატომ არაფერი? ინსტიტუტში საბუთები უკვე წარმოადგინე. ცნაურია თამარ. შემოდგომაზე ქედნის პერიოდები ამთებს. აკაური კონტროლის კერნისფერი ხდება. ო მართლა. ანული ექი მანჯგალადეს მიყვება ცოლად. იცი თამარ. მე მაინც ასე მგონია კურდღელი ყველაზე ჭკვიანია ცხოველთა შორის. მე ანულიზე გეუბნები, შენ კი კურდღელიო გაიძახი. სულ აღარ მისმენ ბოლო დროს. მაპატია ძვირფასო, რაღაც გუნებაზე ვერა. რაც შეეხება მოსმენას, ამ ხოლოდ იმას ვისმენ, რაც მოსმენის ღირსი. რა დამბობ ასეთ არაში? იმას ვამბობ, რასაც ვფიქრობ. წამოდი ანულისთან თარაში. ფოქს დევიცებოთ. ფუნიკულიორი ჩავიდე და მოასწრებ, თუთო დაგიცდითო ანული შემპირდა. იცოდონ, სანამ არ მოსწენდება. მე მინდა ფოქს ტროტი ვიცეკო მისოუსტ. თუ ფოქს ტროტი და მანჯგალადის ხმედობა გენატრება, მაშინ შენ ჩვენ ერთმანეთისათვის უცხონი ყოფილვართ. შენ ასეთი ახირება გჩვევია ყველაფერზე. რაც თვითონ არ მოგწონს, მასაც უშლი. ქართული აჟურები და მანებით მოხარგული კაბის ჩასმასაც იმიტომ მირჩევ ალბათ. ჯერ ამ ნაწნავების გამო ველური მიჭვედე. ძველებურ კაბაში რაღა ვიქნები. ყველა მირჩევს მამოიკვეცეო. შენ კი დაგიჩემებია ქართული კაბა და ნაწნავები. მას მოიგეს, ჩემი სახელი აღარ აღზევოთ. ნუ თუ შენ ასეთ წრულმანებს აღყვებით არაში. Thank you.
გახსოვს დედა. ერთ ზღაპარს მიამბობი. ცაში დაკიდული კოშკი ერქვა იმ ზღაპარს. ზეთუნახავი ცხოვრობდა იმ კოშკში. რომელიღაც რაინდი ეტრფოდა იმ ზეთუნახავს. ოქროს თმები ჰქონდა იმ რაინდს. ოქროს ნაწნავები იმ ზეთუნახავს. ლეშმა შეეჩვია იმ ზეთუნახავს. ოქროს ნაწნავი მოიკვეცა ქალმა და შესულდა იმ რაინდს მიჯნული. ესეც ხომ გახსოვს დედა? გუბეში ქაღალდის ნავებს რომ ჩავაგდებდი. თვითონ გემი იყო, ალმასებით გავსილი ზანდუკები მომქონდა ამ გემით შენთვის. ქვეყანა შემოიარე დედა, მაგრამ ხომ ხედავ, ხელმოცარული მოგივა. ძვირფასო ბატონო ემხვარ, არ დაგიმალავ, გამაოცა თქვენმა წამოსვლამ თბილისიდან. თქვენ ისეთი კაცი ხართ, რომ თქვენ საქციელს ვერაფერს გაუგებს ადამიანი. ამბობდით კიდეც, ზოგადი კულტურა ვერ იძლევაო ადამიანის სულის გასაღებს. არ გამიჯავრდეთ, ძალიან მეწყინა თქვენი გაუჩინარება. არ ვიცი რა მოხდა თქვენ შორის, თამარისგან ვერაფერი გავიგე, რადგან თქვენ ყველანი გულჩაცხრობილნი ხართ. სამ დღეს გიცდიდით თბილისში, მერე ზოგდიც მოუბრუნდით. თამარი ვერაა კარგად, ზოგჯერ სულ უსასოებას ეძლევა ხოლმე საცუნა. თქვენგან გამიგონია, თუ ოქმში დაუბრუნდი, მეურნეობას მიყოფო ხელს. თქვენივე სიტყვებია, მეოცნებეთა მეურნეობა ცაში მოხერხდესო ეგეთ. ასიადრე რა მოგიყვანა ლუკაია? მეურნეობებს გამოვყევი. მერე ასესად დასოდნის შესაძლოა. წყალში გადამაგდეს იმ ოხრებმა. დედა, ჩემი კოსტიუმი გამოუტანე ლუკაიას. აბა რა მაგი საქმეა შენი ტანსაცმელში? გამოუტანე. კარგი, მოდი ლუკაია. არაკი დალი კათფე. დღეს მალანურობა შურიგე, ხომ წამოხვალ ილორში? წამოვალ ლუკაი. სახლში როგორ არია? თამარი შეუძლოდ გახლავთ. ავადაა თამარი, სხვა მქვრივ რა გვიშავს. აჰა ლუკაია, შენი იყოს ეს კოსტიუმი, წაიღე. ჩაიცი ლუკაი. ხომ წამოხვალ შურიგე? წამოვალ ლუკაი. ჩემთვის სულ ერთია სად ვიქნები. თესა, გიზმენ თამხანო გვარემბა. კაც ზვამბაიასთან მისვლა არ დაგავიწყდეს საკეთობას. კაც ზვამბაიას რას მივადექით არლა? გულაგების სიაში შევიდანეთ. რაო? თვითნებურად. რაიკომის გადაწყვეტილებით. მერე რას უპირებ? ჯერ ცხენს ჩამოვართმევთ, მერე საქონელსაც. აფაქიძით დაგეწყოთ. ზომა იცოდე ღმაძვილო. რა მოგივიდა დაწყნარ? გადამოიჩემე ის კაცი, არაბიას თვალი დაადგი. თავს გაგივიდა ჩალმას. ყი ამ წლისთვის დაგჭირდება. მოღალატისათვის ყი არ მეზოგება. ბესა, კარგად დაიხსო მე რაც გიბრძანე. დღესვე კოლექტივის თავლაში უნდა ებას არაბია. მესმის. თბილის გავასწარე, იქ გავხსნი მაგის საქმეს. ჩალმაძი მოხსნეს თუ ასე თქვის? თაუდგარდ რო არ ემბარლა, ლიჩელსაც ესროლეს თურმე აჭანდარში, შემოგვიტიეს მაგ ძახლთა პირებმა, მაგათი დროც მოვა. შენ უჯავროთ არსაყან, ხელისუფლება ჩაერევა მაგ საქმეში. აგი დაიჭირეს ეჭვით რამდენიმე ტარბა, არც აფაქიძეს დაადგება გაითხე. ის აგულიანებს თურმე ტარბებსაც და სხვებსაც. ყველას გაუსწორდებით. სოხუმში მინდა წაეუხანო ავად მოყოფი. ორი დღე მადროშას გახარებას. მაგას ვერ ვისავ კაც, რაიკომის ბრძანება. უნდა წავიყვანო და კოლექტივის თავლაში დავაბინაო. ერთი,
ფეხზე დადექი და მერე ვნახოთ. შენ რა არ მისმე? მამას მიხედე. ერთ კი გეტყვი საიდუმლო. შავსიაში შეგიტანა არლანმა. განკულაკებას კი პირებს. საქონელს მიხედე. შაში ბიჭო. ეხ, რიცკი უნდა ქვეყანაზე ყველაფერს რიცკი აგერა ხო ხედავ ბოლშევიკები რიცკის ხალხია. ამიტომაც უღიმის ბედი. არა მეც რიცკის კაცი ვარ და მეც აგერ ვარ ფანჯუჩარი ბიჭო თუ გიყვარვარ. კი ბატონო. მაგას რაზე ამბობ ფანჯ ბატონო? რაზე ამბობ ეს სოფელი ამათლის მღერას გას. არი რიცკებ და მშრალზე დარჩებ. აგერა ხომ ხედავ? ჩემი შავია, შენი თეთრი. მე უნდა ვეცადო ჩემმა შავმა სხვის თეთრს აჯობოს გააგორე. ყოველი ხომ უნდა მოიხმარო, ყოველი მათგანი შენთვის უნდა ცოცხლობდეს და კვდებოდეს, მე შენი კარები უნდა გადარაზო და გადაკლიტო. მე რომ არ მერიცხა და არდვანი არ დამესიძებინა, ვინ იცი სად იქნებოდით ახლა? ჩარიაქე შეოხერო. დუშაში ბიჭო, უშ! ძაღლის ცვალია მართლაც. რიცკი უნდა ყველაფერს, რიცკი. ყველას მოგიხდათ ეს დრო, ყველას. მე ცხრის ქურქი ვამჯობინე ისე დასანახა, მაგრამ შიგნით მაინც მგელი დავშევ, ა? ქრისტე რომ ამბობდა, მოყვასმა თუ მარცხენაში გაგარტყას, მარჯვენა მიუშვირეო, აი დედასა. თუ იმემ გაგარტყა ვიდიკო მარცხენა ყბაში გაუქნიე და ისეთი ლეწე მარჯვენაში ბარე 4 კბილი გადმოსვივდეს. სტუმრები გვიახლიან, მამა ბატონო. მობრძანდით. როგორ ბძანდებით ლომკაც ბატონო? ისა და თქვენი წყალობით არ ამიშავს რა ბატონის ხუა? ვეშველებ არამე ლომკაც ბატონო. ერთი მოწყალია. მაინც რას გვეთყვი ლომკაც ბატონო? რა ვთქვა არ ვიცი. ჩემ სიძეს უტევენ. თუ ზვამბაიამ თბილის გაგვასწრო კომისია ჩამოვა და მერე მორჩა. მანამდე უნდა მოეღოს ბოლო. მალანურობის დღეს აეგოს ესი. ო, სწორედ მალანურობას აპირებენ კოლექტივის გამოცხადებას. მერტი იყო ჩვენი ფარველი. ამინ. ამინ. სადილი მზადე აბატონ. სადილი დაგაცო შენ სავად მყოფს მიხედე. დაბძანება კი შვილს მიხედა. და ამდენ ხან საფაკიდან ეტა. რა ვიცი, არ ჩანს რაღაც. დასწეულო ზომერცმა. აბა ასე ვიდგე და უცადოთ. გამარჯობა. ღმერთო დიდებულო რავაშკაცია, ცხონებული ჯანსია. დიდებულია ხალხო. ლუღაია ჩასდო.
გამარჯობათ. ბატონო, ის გუას ისოს გამარჯობა. გაგინოს ბატონო. ო. ჩვენ ვინა ეს კაცი? მომკაცია ტარბა. ადრე ყაჩაღობდა, დაჭერილი იყო და გამოიქცა. ყველაკარის ყველაკარის აფაკიძის გარდა ეცი აფაკიძეს სისხლი ჩაექცა სვამოთავენიც ადარია ეს ვანჯი აკარის არის მანი არის გერგენჯია არის ლომია არის ტარბები საქარია ორნი ვიცი ტარბებს მე მოვული ისინი ერთად მა შეიბღრა ჯიქია ყველგან ჩვენი ხალხი უნდა დადგეს. ჩიტიც ვერ უნდა გადაფრინდეს ეკლესიის გალავანზე. ლუფიცხო ფარლან, თავის შეკავება გმართებს. თუ ზმახარ ჭკუისავლებას თავი დაარებე. კმარა, რისი თავ შეკავება? აქ დაუზოგავი კლასობრივი ბრძოლაა. იბრძანდით. ისევ მტახს ეს ოხერფეხი. დადრა. მადლობა ღმერთს შიდობით დაბრუნდი ჩემ სახლში. გასვე ბარზადა. იმას რა უშავს. მაღლა ავიდეთ, გაახარე ჩემი ოჯახი, მაღანურები მეგონე. არაში მოსულა. დედას გაუხარდება. მე так თუ შემოუშვებს, მოჩე. кайხედა ძებული რამბოვი. გაუგეკარ. არზაყანს მიხედა შვილო, არზაყანს. ანავიაროთ ასე უბდოუგლოთ. ფეხითაბირებ თვალეთ შეეძლოთ. აქეთ ტარბები მოსახლეობენ. უნდა ვერიდოთ, რით ვერ გაიგე. გლის შიში ცხვარი ვიზა უწყვეტია დადრა. თქვენ და ტარბები თვალეთ შეეღობლენ. თუ ხორა მახსმა შეგვიფარა, ტარბები ჩამოგვეხსნან იქნებ. გამოადგი ფეხი. ვახში ვიცნობ ცხენის დალა ჯოკიას. ო, ცხენები გუშოვი. ვარე ვადიშავდები არათა.
თქვენ ბატონს გუა ყოველი მაღალი ღირსებით შემკული ადამიანი ბრძანდებით ჭეშმარიტად დიდსულოვანი და ბძენი ხართ ღირსეულად უძღვებით ამ დიდ საქმეს დიდხანს დიდი ნაფოტი დასწივავო ნათქვამია ხოდა ამ ნაფოტში იქნება ჩვენ ზგვარგუნოს რამე ა ესაა შენი ჯოგი ვიცი არც ჩემისთანა შემოკლე გაცდა ივიწყებ და ცოტას მეც მარგუნებთ ისე ირცოცხლე კიდე ეტყობა ამისთანა ჩქვიანი ქცისხელი ჩვენს კუთხეს ნამდვილად გუმა ბატი Ati ris, patish, kumagat, ati ris, patish, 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 patish. Kwanji gino bua badan. Kamar jo batkwa. Tene bitu kaus. Ha? Lidon is tkane bitu kaus Soret, sami tkane bitu kaus cheshbari da. Shen didim cher met koli kofi. Rakhal ki. Ati krat blu epshi var chavart nili blu epshi. Mema la para ke bedna tuton skne bian. Pirda pirom zis. თავმოტლებელი ძველი კონტრაბანდისტია ეხლა ბუღალტრად მუშაობს ბათუმში ხოლო მეორე გვერდზე რომ უზის ადრეს საკუთარ ცოლს და ქალიშვილს აქირავებდა ეხლა აქეთ გადმოაგდეს ქერის ორმოში სვანეთის ხეთქის წარმოებაზია მიმაგრებული უხთად კეთდება ასირა ის ვიღა იცანი ხომ ის ყოფილი სოციალ-დემოკრატია მენშევიკების დროს ბლომად ქაფავდა ნამდვილად მენშევიკები რომ გაიქცნენ აქედან უფი ფუთი ხინა გაიტაცა წამლები საპონი და საფახარათო ზეთით ზედნია ყოლა მილიონების კონება გადაახურდავა მილიონების მაგრამ რა თქმა მე ეს ყველაფერი ბათუმში შეაჭამა ბოზებს ეხლა აქ ჩამოეტრია და სიდეთთან ცხოვრობს ჩვენზე ყველაფერი დაგხდება იმ როგორ გეკადრებათ ბატონსკუა ასე პატარას რომ მიყურე კაცობაზე კი არ ამიდია ხე ცხელებს ადადიან აკადემია ლაფაროში ისეთებია ისტორიის წმინდა გიორგი არჩდა რა უკეთესე თუ არა დაგერნახა როგორ თითო სამი თუ მანიერები კაპიკი არ დაგხდება მიცვალებული მამის ძვლები და მეკუთოს თუ ლორთუმანს პატროს არ ვაძლებთ მოიყვანო აქ არა კარიორგეს ენგურის ხნის ყურეში დაგელოდებ ასე როგორ გაგადრებათ ბატონსკუა ასე უპატიცხელოთ როგორ გაგიშვათ კი მიხდია ღვინ ასე თითოჭი გაგვინ ორსადობა არ წუთის ქვაცაი ქვაცაი არ წუთის ფანგველი არ წაკუ შვიდობა. ზარბაზნების ხმა ისმის ჩვენს კალურებს. გამაზიზია გზამოს. ერთი დღის სავალზე მახშმადონ. ერთი გზამო გიტანს ვითომ შვიდობას. რატო? მარილი გექნება ციგნი და ელექტრო. როცა გზა გამდე მოვა. მიაღარ მინდა მე ეს სიცოცხლე. ფილოსოფია ამ ერთ კოშკში ცხოვრობს. ჩუმად უხერხული. ჯესმიმო, მართლა დაფრინავს ადამიანი ცაში. ამბობენ დაფრინავენო მახშბადონო. თუ ეშოთ. თუ. ახლა არ მახშთან უნდა იყოს ჩვენთან. მესამე გზა არსებობს. მესამე გზა. ყველა გზა რომ დაიკეტოს ერთი უნდა მრჩება ადამიანს. სასიკვდილის. ეგეც თუ გზაა. დაგვლოც ემახშ ბატონო. იოსუ ხარკაც. ხოშა ვერ ბეთქვაში.
შენს კოშში ვერ შემობედალე. თუ გინდა კაც, შუამოვარს გაუგზავნი შენს მოსისხლეს. შენ სიტყვას ფეხს ვერ დაადგამენ ტარბები. Ისწრო საღამოს შემომაკვდა ჯამრი ტარმა. ჩვენი გადმოხვეწის შემდეგ ხმა დაყარეს ოქმში, ტარბებმა დახოცეს. ნურავის გაუმხელთ ცოცხალი რომ ვარ. ტარბებით ცოტა ხანს მოისვენებენ. მერე დაღლილი სისხლის სიმწვავე გაერვის. დროს ვერაფერი უძლებს ეს ცნობილი. აქედან ერთი დღის სავალზეა მოსული ელექტროგაყვანილობა, რადიო, ტელეფონი, მედიკამენტები. სვანეთი დღეს თუ ხვალ კარებს გაუღებს ყველაფერ ამას. ასე უნდა არზავანს, ქორა მახვშის შვილიშვილებსაც. არზაყანი მახვშის შვილიშვილს ბედანს დაუძმობილდა. ბედანი განახლებულ სვანეთზე ოცნებობს. ხომასე უტეხია კაც ვამბაია. იგი ფრიად მოყვარული მამა. გაგიჟებით უყვარს არზაყანო. როცანის ვაჟს საფრთხელის წონასწორობას გარდავს. შულინის ფიქრშია განექცევა არზაყანი და ტარბები მოიკლარენ. ამას წინათ სანადიროდ გაჰყვა არზაყანის სვანებს. ორ დღეს დაუგვიანდა დაბრუნება. გადაირია ბერი კაცი ადგილსვე პოულობდა. როცა შენ მოვრუნებული შვილი დაინახა, ივარდა, თვალები დაუკოცნა. არზაყანს აკყოფნას სიკვდილი ურჩევნია, სულ ოქუმისაგან უჭირავს თვალი. ეტყობას სამუდამოდ დაუკავშირა ბოლშევიკების საქმეს თავისი რვალი. ზოგჯერ შურს კიდეც არზაყანის. თქვენი ნათხვამი მახსოვს. ამ კარგად იცის რა უნდა. ეს კი მამაკაცისათვის ბევრს ნიშნავს. ჩეკმედიანად დაწექი რა სწავლობ. ჩეკმედიანად რა დავანცინებს. პირველი საწოლი ხომ არ მაგენატრაც არის. დიდი ქალაქების სასტუმროებს ხარჩვენ. ეს თვალი უნდა დაიხურო. სხვა რა გზაა. სახეზე წაიფარე, ძორო წყილები დაგჭამე. შენ გეცინო, მე კი ჩემი დამემართა. გადრო. სანდიც გაჩერდა. ასე მგონია დროის გარეშე ვცხოვრობ ქვეყნის კიდეს მიღწეული. იმდენი არაღერ შვიდა მაინც გათოშილი ვარ. ჩემი ვინაობა და სადაურობაც დამავიწყდა. ჩანდავას ჩემი თავი. დედა ჩემი მეგრალი. კულდაბულკი მოისწრებოდი აქეთკენ. ესე ჩენი სუნეც. რატომ არ გწინავს, ბიჭო? ვფიქრობ ჩემთვის. მაინც რას ფიქრობ ამას? ოჯახი მივატოვეთ. საქმე უპატრონოთ მივაგდეთ. იმარა, სად წავიდეთ? შენი არ ვიცი და გზა გაიხსნება თუ არა წავალთ. ჯერ სამი დნის საფლავი არ გაცივებულა. ოთხში ამოგიღებენ. ტარბები თუ სამე მოგიხელთეს. რისი მეგიწახონ? მე ჩემი თავის იღებს.
და ჩემო გაზრდილმა დაგიფარეთ. ჩამლეთ ტარბას ხელიდან. დაგავიწყა. მერე მამადლი? მამადლი კი არა, წუიჭიყავი. ყოველმა კაცმა თავისი ჭკუით უნდა იაროს. დედა არ გეცოდებოდა. გამამწარენა. ურჩი შვილი იყავი, მამა არ გეცოდებოდა. იმ ქვეყნად მაინც ნუ გამწარებუბედუს. ნან, შენი ძაბული ზედ გადაჰყვა, შენს ქვრივად გავუაცხადა თავიც. ნარაშიოს კადრის თავადი შვილებს არ გავდინა, შენი იმედი მქონდა, ჩემი არზაყანის სწორო. გაწყვიტოს ღმერთმა ტარბების გვარი, მე მოვეკალი შვილებო თქვენს მაგივრად. საიდან მოვიდა ეს ამბავი? ოკომიდან ჩამოიტანეს ვანჯაფაქიძის ნათქვამ. არბებმა და ხოცესო მამაშვილის ვამბაიერ. ხოჩალადე. კაგი მარჯვის ყედა. როა წავიდეთ. აა, თქვენც მოდიხართ კაცბატონო? ო, გამოგყვები. ხოჩალადე. აბა, გავდიეთ რა. მომდის და თქვენ სადაც გინდათ იწადეთ, აქეთან დღეს არ მოვიდეთ. რა ღმერთი იწყება? ჩვენ ორ მიწავთ. როჯოებს მაინც დავხოცავთ. რაც გინდათ ისკენით. მომბეზრდა. ჩემი გზა მაქვს თბილის მიმდებარ. საწახვალა მთულში. ვატფარზე გადავალ. იქიდან ქუთაისში. ძერაშა უდანე ხარ. ვთქვიე ჩემი გზა მაქვს მეთქი. შენს ძუძუმტეზე და ჩემზე არ ფიქრობ? შენ ჩერქეზე წაპირებ. თარაშის თავის გზას ნახავს. შეგომ დაგბენ მომკლან. ამ დაიღვარა მაშინ ჩემი სისხლი. დაიღვაროს. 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 რა შემი თადა? ჩავალ მესტიაში. მახშვის კაცებს მიუგზავნ დარბებს. იქნება შეგვირიგონ. მერე კი ჯანდაბამდე გზა ქონია.
ღმერთო მაღალო, რაც მარკუნე ესოდენ განწარებული მაწურკალობა, რაც აგიშავე, რაც განმაშორე სიყვარულს, ღმერთო, რაც არ გადააფარე შენი კალთა თარაშემყარს, იქნებ ცოცხალი ყოფილიყო, ღმერთო, ნეტავი, მიწამეჭამად ეშვით და თარაშემყარის ნათქვამი შემესმინა, რახან მოკლე იყო ჩემი ბედნიერება, აც რა დამრჩენია გლოვისა და სიმძიმილის გარდა. Ცდის შეცხადებას ვერ გაუძლებ. არლანი მოხსნეს, ჩალმაზი დანიშნეს, ამბობენ არზაყანით დაბრუნდაო, ნახეზო კიდეც დაბაში, ლიჩელისთვის მიუნდვიათ აჯანყების ლიკვიდაცია, თავიღუპეთ, თავიღუპეთ. წესნა, მართალია რასაც არლანზე ამბობენ? მართალია, მართალი. არზაყანის ამბავის მართალი იქნება? მართალია, თვითონ ნახე არზაყანი ჩემი თვალით, თარაშით ნახე. ოუ, ოუ, ჯიმა ურელი. წახდა საქმე, წახდა. ჯოტო ბიჯო, ჯოტო, რა ვქნათ ახლა ჩვენ? რა ვქნათ? რა ვიცი მე, რა ვქნათ? ახლა უნდა ბიჯო ვაჟკაცობა, თუ არა გაშლილ სუფრასთან ყველა კაცი მაგარია. თუ კაცი ხარ, ჩემი ცოდო ბრალი მაგმარე. შენ საქმეებში ნუ გამრევ. რაო, რაო? ჩემი და შენი როდის აქეთ გაგიშთა ბიჯო? მაგაში შენი მოწაფე ვარ, განჯ ბატონო. სად მიდიხარ ჯოტო, სად? მამა! აი, დიდ დაშმაბილად! ჰა? ეს მიშა მომიშვია ოჯახში. მოვიდა კაცის ზვით, ხელდებოდა ვითავებთვი. ვითა შეემთხვიეს მთავარანგელოსნი მიქაელ გაბრიელ ქვეს მას. სხვასა შინა ვიყავ, ქვასა მისავ ჭამდი და ქვიშითა მისთა ღრიჯნით. აწ გამოველ კაცისა თავისა ნახევარსა, შევალ თავსა ამისა შევჭამ. შევჭამ და შევადენ ნელსა თვალთა მისთა, ქვეს მიქაელ და გაბრიელ. ვერ შეხვალ თავისა ნახევარსა, ვერცა შესვამ სისხსა, ვერცა შეადენ ბნელთა თვალთა მისთა, აწ წარვეთ სხვასა შინა დაემკვიდრე მას შინა, ქვასა მისა ჭამდე და
ქვიშათა ღლარჭმიდე სახელითა მამისათა და ძისათა ამინ. არაფერი ეშველება. ნახომის. სამყარო, რომელიც მე განუზომლად მიყვარდა, ვეღარასოდეს აღდგება. ხუნდებიან ჩემი საყვარელი ფერები, ხუნდებიან ჩემი საყვარელი სიმღერები, და ეს ლოპორტკინა სავით სახეცვლილი ქვეყანა ემეჩვენება როგორც უფერული დრამალი. ჩემი ოცნება ოჩანი ხარივით განზე წავიდა, ცხოვრება კი მიხვდა თავის გზას. მე უკვე ამ ქვეყნიურ სამანამდის ვარ მიღწეული, სიკვდილს შევცქერი თვალებში და კარგად მესმის, ვინც დღევანდელ დღეს ვერ გაუგო, ის ვერ არგებს ვერც მომავალ საუკუნეს. ეს მიყო შორიდან ჭვრეტამ. უდა მოგზა შრომნელ ღეროდი, ახლა მესამეს ვირჩევ. Thank you.
بلانشکوه تماری دبا دی دبا تماری دبا دی ხვალ ზუგდიც მივალ ევკალიპტების დარგვის და ჭაობების ამაშრობის საკითხს იხილავენ რაიონში ვიცი არ ზაყან თამარი უკანასკნელ დღეში არის ვინ გითხრა ეს ამბავი? ასე გაურთულდა ყვავილი. რა ყვავილი? ვითომ არ იცი რა სჭირს. რა სჭირს? მერვე თვია რაც თამარი ორს უნდა. მოხედი კარგია რომ მოხედი ცხენი უნდა მათხო ზუგიც მივა ცირას ფეხი ტკივა არაბიაც ესესა დამბრუნა ლიჩელი თუმცა წაიყვანე ახლავე გინდა? ახლავე. ორანი თუ არ იქნა რა სიზე? კავალ როგორ? ეს ჯვარი თამარს გადაიც. მაინც ამ საბჭოში მივდივარ. ხელი მოვაწეროთ. ჯივერ გავაენდეს აბა შეხედე ნაპირი თუ ნახო თავს წაიხდე ეს სერვის რიგში ერთი ფურცელი თუ გადამჩენია ამაღამ მაინც გავგენ კურს
ეს მაინც მითან მისი გვარი სახარ იმ გვარისა ვარ საწუკან დახევარას შევიდი